Čo mi ocne ba je potavi dan vero, muša vás hlasi. Teli ახალგაზრდა zduba, kavatare zvaši. Ola peri. Rac kamigli a cvore baši, jes čem tu isuva. Svagan zomili ba, a še kizne bi cva naivija, mili tan še darit. Zaan nishtelovani am. Gemis ertianoba da gunduri mushaoba, gundurat ro ari mushaos, ekipajma sheleba gemi daigupos. Tu sadme შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს ერთიანობა პირუკის ზღვაში, აიმიტომ რომ მეზღვაური არა მარტო მეზღვაური, ეს არის მეხანძრეც, ექიმიც, მეგობარი, ყველაფერია, ამიტომ ერთიანობაზე დამოკიდებული გემის წარმატებული მუშაობა. როდესაც არის ძალიან ძლიერი შტორმი, კაპიტანი არასდროს არ ტოვებს ხიდურს. Gemis ekipaži ეს არის ერთი დიდი ოჯახი, რომელშიც თითოეული ოჯახის წევრს გააჩნია საკუთარი მოვალეობები. იქ რო არისო ერთი ოჯახის პრინციპით ძალიან ძნელია რა. რაც არ უნდა ეროვნების იყოს, 4-5 თვე ადამიანთან ერთად საჭმელს იყოფ, ჭამ, მუშაობ და ერთი ოჯახია პრინციპში. მეზღვაური არის ეროვნებით მეზღვაური. გაშლილ ზღვაში, რა თქმა უნდა, საზღვრები არა. ზღვაში გემზე ეროვნება არ არსებობს. ყველა თანასწორია ერთმანეთის. მეგობრულად ყველანი ერთად ვაკეთებთ მსახურის ასეს უნდა ვაკეთებთ. ცხოვრებას მიყვება ეს მეგობრობაც, ზღვაზე დაწყებული მეგობრობაც. ცხოვრებას ალტერნატივა არ აქვს. არც გემზე, არც ხელეთ. ძნობა ზღვასთან ერთიანობას. ვაში ყოფნა უფრო მენატრება, რადგან როგორც აქ ხარ ჩამოსული. Ve zvamacici smo natrebali.